მეგობრებო, ეს არის ის, რისი მუღამიც ვერაფრით ვერ გავიგე და ვთვლი, რომ საუკეთესო მარკეტოლოგის ნამუშევარია მსოფლიოში. აქ ბუტიკ 9B-ში იყიდება ორიგინალები. ეს არის, ნუ ვერაფრით ვერ გავიგე, ალბათ ასაკოვანი ვარ. ეს არის ლაბუბუ. ეხლა მუღამი რაში ყოფილა? როცა ყიდულობ, არ იცი რა ფერი ამოგივა. და ანუ მთელი ინტრიგაც ამაში ყოფილა, რომ აი ესე ყიდულობ ყუთს და მერე ხსნი და მერე იგებ რა ფერია და თუ არ მოგეწონა ფერი, ვიდარდებ შენ. ანუ ეს შეიძლება ეხლა ესე რომ გავხსნა? გავხსნა? აბა ვნახოთ ეხლა რა ფერი ამოგვივა. ხო, აი ამ კბილებდაკრეჭილ თოჯინაზე რატო შეიშალა მსოფლიო, მე ვერ გავიგე. მაგრამ იცოდეთ, რომ თუ რამეა, ბუტიკ 9B-ში იყიდება. ანუ მთელი პროცესია ეხა ამ დროს შენ რომ ვარდისფერი გინდა და შემთხვევით ცისფერი ამოგივიდა. ვაიმე. არ არის ცუდი, საყვარელია ერთ 3-4 წლის ასაკში როცა ხარ. მშვენიერი ფერია. მე უფრო რაღაცა ვარდისფერს ვისურვებდი და ამით რო დავკიდო ალბათ ჩანთაზე. მოკლედ იცოდეთ, რომ ვაჟა-ფშაველას 8 ნომერში, ბუტიკ 9B-ში ორიგინალი ლაბუბუები იყიდება. მე კი მყავს ჩემი ბუბუ. ხო და ეხა მოდის ხმას ავყევი და ლაბუბუს ვეძახი, მაგრამ აი ეს კბილებდაკრეჭილი თოჯინა ძალიან აქტუალური ყოფილა და მოკლედ იცოდეთ, რომ აქ უნდა მოხვიდეთ გოგოებო, ვისაც ეს გინდათ.